მოგესალმებით ყველას, მე ვარ ანურიგა იმერი, დღეს კი წარმოგიდგენთ თუ როგორ უნდა ვიშოვოთ ფული ჩვენი იქ გადაღებული ვიდეოებით. პირველ რიგში შევდივართ YouTube-ში და შექმნილთა სტუდიაში. ესე იგი ჩვენ ვიდეოებში. შემდეგ შევდივართ არხი. არხი უნდა იყოს კარგ მდგომარეობაში, თუ ცუდ მდგომარეობაშია, მაშინ ვერ შოვით ფულს. და როგორც იცით, ეს არ უნდა იყოს ჩართული. პირველ რიგში წლოვანებაში უნდა გაწეროთ character name, ესე იგი არის წლოვანება. უნდა გეწეროთ 18, 18-ზე ქვევით არ იზამს. შემდეგ, როგორც იცით, შეიტყვეთ მეტი, ვიდეოს რედაქტორი იცით და გადავდივართ ანალიზში. და როგორც იცით, ამის ნაცვლად ნახვა, ეს არ მინდა და ვიდეოები ყველას მოწყობილობა საწესიანადაც არ მინდა. აქ კონტაქტი უნდა დაწეროთ თქვენი მისამართი, მდებარეობა, ძება, ბათუმი ან რაიმე სადაც ცხოვრობთ, ბოლო 28 დღე და შემდეგ აქ ეწერება, როდესაც ყველაფერს აწერთ, ოკეი. შემდეგ კი მოგივართ მესენჯერში ტელეფონზე და ამის საშუალებით იშოვით ფულს. კარგად ბრძანდებოდეთ. ვიდეო თუ მოგეწონათ დაასუბსკრაიბეთ, დაალაიქეთ და დაწერეთ კომენტარებში რა ვიდეო გადავიღო. კარგად ბრძანდებოდეთ.